დაგეგმება გამომწვევი თამაშები, ჩვენ უკვე გამოვიცვალეთ, შევი მოსე, შევი ფუთეთ, შეიძლება ითქვას. მოკლედ ამ მომენტისთვის ანგარიში გახლავთ 800-600, ზურასთან უცა სასარგებლო. ყველაფერი აი ახლა იწყება, შეიძლება აქვე ესეც ვთქვათ, იმიტომ რომ წინ გველოდება სპონსორის ჩელენჯი. ჩვენმა წარდგენმა კომპანია კოკა-კოლამ საგანგებოდ ჩვენთვის მოამზადა ახალი გამოწვევა, თუ რა ამას ახლავე გეტყვით, მანამდე შეგვიძლია რომ გადავინაცვლოთ და შენ აქ გავიკავოთ ჩვენი ადგილები. მოკლედ მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ გადანაწილებულები ვართ სხვადასხვა ადგილას და ეს რის გამო? ჩვენს წინ ჩვენივე მოწყობილი ტატამია, რომელიც ძალიან სრიალებს და ამ სრიალას ზედაპირზე ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად უნდა გადავიტანოთ თავზე დადებული კოკა-კოლა. ორი წუთის განმავლობაში ვინც უფრო მეტი კოკა-კოლის გადატანა შეძლებს ერთი ადგილიდან მეორეზე, ბუნებრივია ის გახდება გამარჯვებული. ვაშერებ, კარგია. ეს უფრო მომწონს. დაცხარ, მარიამ, დაცხარ. თაკო, მე მგონი ჯობია, მე და შენ დავიწყოთ საჩვენებლად მონაწილეების, თუ როგორ უნდა, მიუხედავად იმისა, რომ მე და თაკოსაც ჯერ არ გვიცდია ეს ყველაფერი და ახლა უნდა გამოცადოთ საკუთარ თავზე. ჯობია, რომ ჩვენ ვიყოთ პირველები, არა? კარგი. კარგი, მაშინ. მაშასე დრო ჩაირთვება, გვაქვს 2 წუთი იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ქილა გადავიტანოთ ერთი ადგილიდან მეორე. გასაგებია. კარგი. 3. მე მგონი ეს თამაში ძა 4 და ჯიგრულად გავიგე. 4. ოკო, დადი, დრო. თაკო, დიდი ვარ. მიდი. მიდი ნუც, მიდი. კარგია. ნუ გავიდა. ბირმოიგო. ბირმოიგო. ახლა გული არ გამიწდეს. ორი ადამიანია. ახლა გული არ გამიწდეს. სამი დარჩათ და ჩვენ დამჭალი ჩვენ მოვიგებთ. მადი გავწევი რა გეკრაფო. აუ სუბი და და ეს გამეკეთები და დაიცა. მეც მინდა ჯიბა. მადი. გავიდა. მადი სამბარო. მადი გეხმარო. ვა! ფართო არა მეცდება. და მე ვინ არ ვარ? ესე კი თუ ვიდარდება გეხმარები. მეგობრებო. ამ ტურის გამარჯვებული. რის ხარზე მაგრამ მე და ნუცა გახდი. და აუ მიყვარხარ. 300-600-ია ამ შემთხვევაში ანგარიში. გადამწყვეტი ტური გველოდება წინ.